აბა რამდენს გახსოვთ ეს კარგი ადამიანი, რომელიც დიდუბის ავტოსადგურში ოკრიბაში ბუბლიკებს ყიდის, უკვე კარგა ხანი. უკვე წლებია ასე დადის და თავისი ბუბლიკები დააქვს. მახსოვს სულ პატარა ვიყავი 9 წლის, როგორ მოვიდა თავზე ხელი გადამისვა და ბუბლიკი მაჩუქა. არასოდეს არ დამავიწყდება მისი მოღიმარი სახე, კეთილი თვალები და ის სიყვარული, რაც მან გამიზიარა მაშინ 9 წლის ვიყავი, მაგრამ მთელი ცხოვრება მემახსოვრება, დღემდე მახსოვს ესეთი კეთილი და კარგი ადამიანები. ხო არაფერი თითქოს, მაგრამ მთელი ცხოვრება მემახსოვრება ეს სიკეთე და ის სიყვარული, რაც მან გამიზიარა. სწორედ ასეთი ხალხი გვჭირდება ჩვენ, სიკეთით და სიყვარულით მოსიარულე. ის პატარა საჩუქარი ჩემთვის ძალიან ბევრ რამეს ნიშნავდა და დღემდე მემახსოვრება მისი სითბო და მისი სიკეთე. ვაკეთოთ სიკეთე, თან საქმეც ვაკეთოთ, მაგრამ თან ჩვენ პატარებსაც გაუხაროთ გულები და ანალოგიურად ისინიც რო გაიზრდებიან, ჩვენც დავამახსოვრდებით. ეს კაცი კი მთელი ჩემი ცხოვრება მემახსოვრება და ბევრი მოწონება მას.